იძულებითი სამუშაოდ დააზარალებული კომპანიის სასარგებლო 14 წლის ჰაკერი უახლოესი 4 თვე 2 წლიანი პატიმრობის ნაცვლად სახელმწიფო დაწესებულების იმუშავებს თანაც ისევ კომპიუტერთან. კანონდარღვევი მოზარდის საქმიანობას კი ამ პერიოდში სოციალური აგენტი გააკონტროლებს. გიორგი 21 არასრულწლოვანია, რომელიც სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში ყოფნის ნაცვლად განრიდებისა და მედიაციის პროგრამაში მონაწილეობს. 14 წლის ახალგაზრდამ ერთი თვის წინ საჯარო სამსახურის ბიუროს ოფიციალური ვებგვერდი გატეხა და მწყობრიდან გამოიყვანა. სისხლის სამართლის კოდექსი დანაშაულისთვის მოზარდს 2 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ეკუთვნოდა. მაინტერესებდა შემეძლო თუ არა გამეთეხა რემისანი. სახელმწიფომ მე მომცა კიდევ ერთხელ შანსი სასჯელი შეენაცვლებინათ განრიდების პროგრამით, რომელიც მე უკვე დამეხმარა იმაში, რომ არ მოხვედრილიყავით ციხეში. მე კლასში ვარ, მინდა მომავალში გამოვიდე პროგრამისტი. ეწერა ის რომ საიტი დატეხილი იყო სან ჯორჯიას მიერ. 2 დღის განმავლობაში საჯარო სამსახურის ბიუროს ვებგვერდზე საჯარო მოხელეთა 47,000-ზე მეტი დეკლარაცია მომხმარებლისათვის დაბლოკილი იყო. ყველას ხვდებოდა ჩანაწერი, რომ ინტერნეტ გვერდი გატეხილია. სამსახურს არასრულწლოვანმა ჰაკერმა ათასობით ლარის ზარალი მიაყენა, თუმცა სისხლის სამართლის საქმის აღძვრის შემდეგ ბიუროში მიიღეს გადაწყვეტილება, რომ მოზარდისათვის კიდევ ერთი შანსი მიეცადა და პროკურატურასთან თანამშრომლობით გიორგი განრიდებისა და მედიაციის პროგრამის მონაწილე გახდა. ვებსაიტზე მოხდა თავდასხმა. სწორედ ამ ვებსაიტის აღსადგენად ჩვენ გამოვიყენეთ სწორედ ეს უნიკალური პროგრამა და ამით საშუალება მიეცა არა მხოლოდ ჩვენს უწყებას, რომ უფასოდ მიიღო, ასე ვთქვათ, დახმარება ამ არასრულწლოვანისაგან, არამედ თავად არასრულწლოვანს მიეცა საშუალება გაეცნობიერებინა ის დანაშაული, რომელიც მან ჩაიდინა. 14 წლის გიორგის 4 თვის განმავლობაში საჯარო სამსახურის ბიუროში სხვადასხვა კომპიუტერული პროგრამებისა და ვებგვერდის გამართვა დაევალა. მან ლიტერატურა ჯის სამეცნიერო პროექტის შინაარსობრივი განვითარება და განახლებაც უნდა უზრუნველყოს. ეს პირობები პროკურატურამ მოზარდის ინტერესებს საგანგებოდ დაუკავშირა. უწყებაში მიიჩნევენ, რომ პროგრამის მიზანი დამნაშავე მოზარდებისათვის შანსის მიცემა და მათი საზოგადოების სასარგებლო წევრებად ჩამოყალიბება. ამ პროგრამის მიზანია, რომ სწორად იქნა შერჩეული როგორც ვალდებულებები, ასევე სერვისები არასრულწლოვანის მიმართ, რომ არ არსებულიყო განრიდებისა და მედიაციის პროცესი, სულ ცოტა არასრულწლოვანი ნასამართლები მაინც გახდებოდა. ამ პროექტის არსებობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ბევრი არასრულწლოვანი შეიძლება აცდეს კოლონიას. ხელშეკრულებაზე ხელმოწერის შემდეგ გიორგის საქმიანობას 4 თვის განმავლობაში სოციალური აგენტი გააკონტროლებს. თუ მოზარდი დაკისრებულ ვალდებულებებს არ შეასრულებს, მის წინააღმდეგ სისხლის სამართლის დევნა განახლდება. მომიწევს ვაკონტროლო და მონიტორინგი გაუწია, როგორ ასრულებს ამ პირობებს. მერვე კლასელი ჰაკერი პროკურატურას დაზარალებულ მხარესა და მედიატორს დაპირდა, რომ კარგად ისწავლის პროგრამირებას და საკუთარი ცოდნით აღარავის დააზარალებს.